Kamer jobat me kubre bomo ke sami vit. Čeni se vi fir vart. Sa karantino situaciji da ne nula gadal ti vart. Kaj par gadal u situacija ze, ali mogu ne gadal vital fir. Kaj tatsha. Če je jak tatsha. Im to rabde ikha izak šivje kida. Ikha tak šivje vart. Ne ik tatsha. Dres me kubre bomo kamo vit zahe. Zeli biče z burgeri. Ana nisa adikos. Šaumi burgeri, tum tum durgeri. Ikha še mu arde ben. Ana zatsnja. Ale se moki burgeri. Ale co to znaczy, że musiałbym go ciągle chodzić na to, bo to mi ma te takie psy. A gdy był to ma nawet samą kutera, szoki burger, moki burger, jest ty, a co jak sobie da? Starczy, starczy. Mogę sam wybić. Arse był wisure bis gam, bisi rebis, a arse był witare bis gamo, podis gifty, czaui, uris, alkonis gamo. Schopeli რაიონში წასული და რაიმე ხალ თეთრი პურში გიგზავნით რა ჩოკი ბურგერს თქვენ თანადგომა ჩვენ ისო რა უნდა რაიონში ცხობელსა ბიჭო შავი პური რა არის შავი არა რა შავი არცი არ არის ეს შავი უნდა აცეთე ჩემო მეგობრებო რაიონში წასული ცხობელის გამო ყლეზე დაგვიკიდეს ეს უნდა ყოფილი Tetriga. Čau, mego brego. Polti, zalian kalbi kompanija. Eti burgeri bida tetri valari, šaui burgeri. Heris gamo bida, tutkameti lari. Rvada tutkameti lari, čau, mojzle za, Andrus, tchobeli ga ušes. Rajo, si tam ja tchobeli, autobusi ta. Da šaui puri gajkola. Eti tali, taki tola, bičo. Da bo vida tetri, čau, lebrivi spari spuri z burgeri. Aj na mňa ich dosť šignit, aj okroz dudy kvistu čamu vytoro romaze, kaj tu kam nartala. Kaj ja uchadot, aj zej ne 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 ne. Kaj chorci dejec. Akar, chobeli akar, rejú šerta sú lež, no. Saza, saza, púri saza, saza. Chobeli akar, si nebo. Sáper kreli, rejú sa aj zom chobeli bátu mua pole. Ty mi rejú šia ušes, bol si šukul, mechle se kam ušes, bičo. Шави бургери минто да. Схобел го укрес районши. Да ай гез да сајачу каси хлезе га укрес. Ничи во. Салпет ги сада. Марс лар го укрес салпет ги чао. А ману да ико се че ма. Ману хвар а ес ги ага. Ара схобел го да ико. Хам пи мене хори чи непс. Ай чи ужа. Чао ме добре го. Тут мати лари ампуши ага да ихаот. Я пьян за бензинеры. Рога я отход из бургера. Выходят в лавиане, эти банка, какие-то рестонели. Майонез могу поебать, сахши кетчуп могу поебать. Выходят оздан тетриан пури, спарис. А вывод, аси грамм хутлара тхверцхи хорцы выходят. Хапы кикбокс. Авчи хоз давти хоз тезку колосты. Шевцот. Амаз их лоба, майнц ларгамо кибас. Амаз бьет каикнева. Да мэри адыки да чамит. Да и да я тебя рвалали так чема, смог. მიუმართლა ვოლფს. ესეთი ყველაობა მეორე თი აღარ დაგემართოთ. არ მაინტერესებს. ვოლფმა მომწერა წერი, ზნაში პროლტია შუაში. რა გაუგეთ სხვა? ყველაობა გამოგზავნე, ჩავიდო და თეთრი გამოგზავნე. ან დაგვასპონსორეთ და ამაზე ვიტყოდეთ რა დაიწყო ბურგერი აქვს. რა პრობლემაა სხვა? ფულის თი ხალხი ვარ ჩვენ. ორი კაპი გამოსულა თორე იქ გადავა. ქალი კი დაუბერავს იქით ამ ფაქტი დაუბერავს. ეხა ჩხონეს გათ დაუბერე იქ გადავა. აბა ჯობა საბსკრაიბერებო. ეხა მიყურე და იძახე რომ რა წესი ხაცია ბოდი მე დავასაბსკრაიბო. არა ძმაო. Мне я гарамо гигдепс их. О, ту мне ну так было. Айле, дабла цитель карточка ар. Магас хие, ка тетрдеба ега, ар мокутеба, мугеши мия зно. Эге эгети функция. Тетрдеба да шеешу мере. А су амо гигдеп хоме ყოველდღე. Мне я гарамо гигдеп, видео само гигдепс их. Ар да. А, э, ну. Ну ха кидем хла само мец. Титрес гоак сашуалоба, мао. ძმებო, ჩვენ უკვე 20000 ნივართ. მე რა გამახსენ და იმიტომ 20000 ჩვენ საერთოდ არ არის. არც თუ ისე მნიშვნელოვანი თარიღია. ჩვენ 100000-ზე შევხვდებით. კომენტარები, დისტანციურ კომენტარებზე გადავედით, შემოძმებო. რენდო თემა, ლათინური თუ შეიძლება დიდი ასოები წერა, ქართული რატო ერთზე დიდი ასოები, ვიზზე პატარა ასოები გვაქვს, ხო? არა, ძმაო, ქართული ერთ დიდი ასოები გვაქვს. პატარა ასოები არ აქვს. შემოძმო, სამთეხო გველი ხო გინახავს შემოხვეული. ჩიკაზე Редно тема, Avengers и Халки срон за этот кювали, звал, майнство, хо, Халка. Гетко, Халки, кого гачу, я буду джахи, да, звал.
დედა დაღუპული ყავს მამა ლოთი და თვითონ წვანე არა მივედი გასაუბრებაზე ისიც ვერძე მიშდა და ტიროდა დავითიჩო ძალიან მინდა ვამრულზეო რა მეკნეც მამა ავდექი მეთქი ეს კაცი არ მეთქი ამრულზე თქო ვაში ის ბესინგერ მახია და ტარატირო მითხრას მო დავითიჩო შენ აქცენ პატრიოტორი ამხელეს ისე გარე დავტოვებიო ჯახტიკო და მოტანიტა და 2 კილო მაგას აბარებდა დატოვე მეთქი სოციალური საღარ მოუხსნეს მე ჩემ გამო ეგო თემა ის მოყევი ჩხონია კოლაში საწამოვირო გაგივიაო ჩემო ძმებო დილით ბახმილია ზადოქი ორი ჭიქა ხაშურის ნუნათი ყველა ნახევი გაბრუებული მივდიოდი შეხვდა ცოტა ეს დიდი სათოლები ეკეთა ესე კი დიდი სათოლები უკეთია ჩხონიას რაღაცასა ხინან დროობს დალიე დალიე დავითიჩო ეგიდა სამი თვე კოლა არ მოუწოდებია მეთქი რაღაცასა შვება ეს ამჯო მაგრამ რომ მოვიყუდე კი ვიფიქრე რაღაც წარიქებო რატო აქ მეთქი და რა მეთქვა ჭიები მოკუნტულები იყვნენო ეგრევე დაიწყო გაიზა მოკვედება დუში გადომივიდა თავისი პორტხალდი ძმებო მაგრამ გადავჩი ხაშურის ნიმონათი გასკდა მუცელში ეხო იმათი ხიდება კაფსულებად მეტოს მომწრო მეორე სოფლიოში ვიდოდი თავნა მომიწვა აქ მეტურა ყაული კაფსულა გავხეთქე ძმებო გადავჩი იმის მე თემური მე აღარ მინახავს დაბადების დღეც კი არ დაუპატეშია ის მოკვედი შემთხვევით ჰიტლერს ძალზე აბარზავ აი მე რაფტეზოვიჩი და გიჟია ბიჭო დაბადების დღეზე ვიყავით მაგის წოლისა ევას ამ დროს თავს ვიპარსავდი ეხ დაბადების დღეზე ყოველ წოლის მე ვიპარსავ რა სამოვარებლად მაგით ისხავდა წყალს ესე რა და უცებ რომ გადმოვიდა ძალიან მოვიდა სათუღებული წყალი წამოვიდა და დაფქარა და ისეთქო თხილი ამეკრა რა ხო და ორი საპასი ვიპარსავდი ხო გერძით არა ორი ვიპარსავდი ესე რომ ავკალი აქეან ავაცალე ესე რა შევხედი და მეთქი რამშტინოვის სახეს რა ქვის მეთქი რა გამოყლებდა ძმაო 8 თვეიდი და წესთა მეორე სოფლიობის დაწყებამდე ეხა ფული ვიჩარიცხა იმათი კომენტარები ძმებო და subscribe ხო გითხარი აბა წარმოიდგინე ძმო, თანხა რა გაქვს? და subscribe-ი მაგითიც გვეხმარება. თანხა გაქვს 1 დოლარი, შენც ყველაფერია. ჩვენთვის არის აპარატურისთვის წაფა ძმაო, ერთი ნაბიჯი წინ მიახლოვება ძმებო. გორელი მაუზერი, მაუზერა იმწერს, მიუმართავს საერთო ხალხს, ბიჭო 10 დოლარი დააბრუნოთ, კამერები დაიწიოს კაცმაო. 10 დოლარი ძმებო. აგერ სკრინი. 10 დოლარი ტიპმა რაშიგანს 490 დოლარი რაში გადაიხადა, ბიჭო. ჩიგანი ხარ ძმაო? I love you. საერთო ხალხში დაემატე ძმებო. რომელიც თვით რო საერთო ხარ, ადეკიტა საერთო ხალხი მოძებნე ჯგუფი, იქ და ჯოინგდით, იქიდება მიმები, შიმები და თუკათან, თუბალთანგერს ორი იქთამაშდება, ბიჭო. ჯერაც ჩამოსვლა ბაშდება. გააბაჟებენ თუბალთანგერსს, თავალბა როგორც გააბაჟებ თუბალთანგერსს, მოგვიტანს ჩვენი კურიერი ამ თუბალთანგერსს, კურიერი გამო თუბალთანგერსდება, იმიტომ რომ თუბალთანგერსი საქართველოს მარტო ერთ წელია, რომელსაც ჩვენ ვათამაშებთ და ჩვენ ამ თუბალთანგერს იგურა მომწერა, აჰა ეგ არის და გოლის ღეთმო, ეხლა ეს ცირეთი მაქვს და მერე კორონაში მომრო ჟალიზო კატლები ჩაუფინოს, ჩემო ძმაო კატლები ჩაფენილია. ჰიტლერის ხუსმა მოიწერა, ძუძუები გვაჩვენეო, არა ჩემო ძმაო. რეზი პარამიძე, ის ისტორია გააძრე მაგრეგორილო შემოგეპიზდაო. მაგარი ყალე კაცი არის ო, ჩვენშიო დარჩეს, მომენა უძდელი რებელა ბავშვი არის, რა მაღაზიაში ვარ სიგარეტს ვეძლო და ეს მოეწუწა ესე და მხარე გამდგარა რა. ეხა ვიც არის ვინც ხო და არ ბავშვი მეთქი თხილად თქო რა დედა მარ გასწავლა თქო სახლში როგორ უნდა მოიქცე თქო შემომიტრიალა რა ეს როგორც ის ხო რა აქ მე ვარ თავარი რა სნიკერსი და ორი წლისა და გამხმარი ავიდე ეს გვერდები მოვაკეთე ის არის გამოკეთე შიკ ფილტოში იმენა დაიშვიდა ტიპიც მაგრამ ეგ ეხა რა გინდა მეთქი ბუდიში დავითიჩი ძმო ჩემში თუ ასხდებიო და გამბერიო ავი ხა კიდე დავუცეთ ამიდან აკიდე გავფები და პურები ვარ პატარა მაგითია მოუგლის მე ასტორე ხაზე გააგზავნე მარტო შენ არა ვინც აედიტებს ისიც მაგარია მე ვაედიტებ ძმაო ის პროცესად კაცი შეიქხალო ვინ აედიტებს მე ვაედიტებ ძმაო აი აკეთე ჩემი კადო ვინ აედიტებს ის ვინ აედიტებს ეთ როგორც მეჩი პირველი ადამიანი მე ვიყავი ვინც ცხო პანტელები აღმოაჩინა ხორხების აღმართს რო უყვე მან დიყო რაღაცა ქვასავითებდო მე ძეჭყოლია მიდიოდი დიდ ვაძიშებდი მე ხი წამოკალი და გაანათამა ამოვიდა თამოთხარეთ ბარები მოატანე უცხო პანტელების ხომალდი ძმო ეგრევე დაგვდგა API პენტაგონი დაგვდგა ძმო და კიდე ამ ეკრანით დაგვდგა ორი კაცი იმას მოკითხეთ თქვენ მე ხო რაფინ ლამპი უნდა გამოცხადო წარმოვიდგინე გამიყვანეს ჩაკეტეს ზონა 51-ში. ტონიას შემთხვევით მოხდა იქ. ტონიას ეკითხებიან, ვინ არისო შეგვერდე ვინც არისო? არ ვიცნობო ტიპმა ძმაო განწირა. მე მეუბნება ვინ არისო, მეთქი ბატონი თემუჩი რომ მეათ ის თხოვს მეთქი საქართველოს კონკურენცი შეხები. ყველაფერი მოუყრეს მოუტიდო. აბა სასწრო გავასო კიდე. ტონია გამოუხსნეს მე დამიჭირე. მე რა დაქნა მე გამოვიყარე.
I smakali Amerikanu, a pomáte ešte to, čemu sme bol značne nedomohta. Veda, ve spúčim judy od ita Amerikom. Chodá bára, co chádzam judy od ita na dávoj svenda, da, ako vôbec ten gada, vedy, tak mi nedal dávoj svenda, da, bude tie, kusá sa sebe sa nedelám vás ugi robiť. Keby tu vyvart mi ucú rávt, to bude šo jeden, dávať sa, byť sa šeleť, čak kde boli texty, da, kar to zacenie Amerika, da, veľmi uchutí, teda daj. Máš ita na Amerika, da, vedy, to dávaj. I smakali jo, Titanic Zero i Gabio, čemu sme ho, ty Gabriel z DTŠ veci. Pričo, prvička, kráľa čaku sú ľudia, ale sedmička, sú tam vypúdche, by sú, aj ek ty piva, a? Keď pán sem prívaš, neviem, ty sa trijale z magazín, tam trijale, ale tá sedmička, sú tam vypúdche, ty, a? Vyľa, co go goda byči, modina, da, cím, da, prezi trijale na rácie, také také, da? Jaké na vypúdche, ty, a? On si vyľa za mesami, ty, pri? Chelčíka mi naučí, a on si chyta vypúdche, že aj ja gák zelie, a? Čave, ty? To vy nechali, ty, ja schorím, schorím, da, James iba Cameron, a veľký šejný je stať, keď mám čej veci medík, šej na bozaru, tako da, tu mi je na bozaru, pým zihrem, aby čo isem. Isem pým či gavi šite, šem chovi, tak, v tým momenti, ale je schrel šivši, ale sa zgobu, ale sa vyt. Sa je za putrem, ľuji to, ale da debuli, tu da ude, pým spošta na bozaru, nevy putrem, se vyt, ať mám. A ta spým šiva, ide čem od hlava. Kúčky bedne, že ty to kúčky meva. To to svoje sú si, keď si tali čas, is meva. Kerget kakal si znam, kakali vina. Kerget ischalian, kakali vina. Robi muči. Isrep, zratúva ruku i debit. Isri stavujú, zratúva ruku i debit. Vinari, kamu sa chodí. Interstela, što je ono dobro, trijali, što trijali, vinari. Natri mama što je natri jeho, ne imiš. Režisor što. Natri mama što je režisor, natri jeho, če mu zbog. Man den za mogu, ne. Čenja, če, ne vrej tici. Isvoj, iz badara mi intervjeli, čenja, čenja, čenja. A chuti ga nuka nema ono dobro. Rad si pikre tega, a bilo je više. Sad sa sopeli, sad sa ceti. Sami me ti spoči, še če ma. Ale si. Sme bo... Sa nám palo obe všetká, tak uvidám na také všetko. Tam vyhade. Kámojce, tá sa v sklebe, tu že nebi, če mi prijade Instagram, kde ty, ale si Instagram, kde ty sa je čo kaci. A se ve však mi zlija, sa je čo chalši daje ma tetko, sa je čo kaci, sa je čo chalši, ale is. Mi me vyrojte ba, tak chuja. Da, sa nečo kacieli, čo je ni previsteľať informácie z gajotkom, ikina čekite, da lajkot. Ozdáte ten subscribe ze Sáche Svícova. A opäť, čem ju je kakete bol, chymia či a opäť kde by sme bol. Čem ju je kakete bol, kým ju ni utiere baši, Sáche sa ujpäť. Ej, Icho, bože, čo? Ja, Icho. Icho. Ozdáte ten sne? Áno. Šero gáli, kde na zakole, udá, peťke by sme porobili, slajmo. Ozdáť je tá zle, tam sa upäť. Sáche šávať som na tom bomši. Arminda, benzíny dajú vám sáchez, tá sátelda mohu kýdať cigaret. Ozdáť je tá subscriber, zez vemo. Sáchši ikýu ja gajme uru, týmto mesiac gajme uru, biače. Ej, chrna gavá, to bolo ikýne, malo, tá vici. Dávodí.